მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეს არის 2026 წლის 27 მარტი. ჩემს ცხოვრებაში ისე მოხდა, რომ ყველაზე მეტად მიყვარს ადამიანები, რომლებიც არასდროს მინახავს და რომელთა ინტერესებითაც დღეს ვცხოვრობ. ხო. ორშაბათს ან სამშაბათს გაჩვენებთ პირველ ლამაზ სახლს, რომელიც შევიძინეთ იმ ადამიანებისთვის, ვინც ღია ცის ქვეშ ცხოვრობს. ახლა კი შევავსებთ მას მაცივრით, ტელევიზორით. ღმერთო ჩემო, სარეცხი მანქანით, რა თქმა უნდა უთოთი და ყველაფერი იქნება. ეს ჩემთვის განსაკუთრებული სიამაყის საგანია. ამ საქმისკენ მთელი ჩემი 74 წლიანი ცხოვრების განმავლობაში მოვდიოდი. სულ ვფიქრობდი, როგორ სჯობს ადამიანების დახმარება. არსებობს ორი ტიპის ფონდი. გუშინ ვცდილობდი შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის ამეხსნა, როგორ უნდა განასხვავონ ისინი, იმიტომ რომ ბოლოს მათ გაუჩნდათ კითხვა, რატომ გადამეკიდება ხოლმე სხვადასხვა სამინისტრო. განსაკუთრებით არის ერთ-ერთი, არ ვიცი ზუსტად რომელი, სოციალური საზიზღრობა. ასეთი მუდმივი ჩარევის გამო უკრაინაში დავხურე უზარმაზარი ფონდი. ამას დღემდე ვნანობ. იქ 49 მილიონი დავხარჯე. ვეხმარებოდი უსახლკარო ადამიანებს. ღმერთო, რამდენ განსხვავებულ ადამიანს შევხვდი იქ. მაგალითად, ჩემს ყოფილ ხელმძღვანელსაც, საგამოძიებო განყოფილებიდან. მე ვიყავი ოლქის პროკურატურაში განსაკუთრებულ საქმეებზე გამომძიებელი. მინისტრებსაც ხვდებოდი. ერთხელ მოვიდა იქ, იმ დროს დეპუტატი ვიყავი. ჩვეულებრივი დეპუტატებიც მიმყავდა და მინისტრებიც. ერთხელ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეც მივიყვანე. გვარს გოგოები შემახსენებენ. კარგი ადამიანი იყო. მე ის მახსოვს იმ დროიდან, როცა მოადგილე იყო. მოკლედ, სხვადასხვა პოზიციაზე მყავდა ნანახი. და ახლა უკვე მინისტრის მოადგილე იყო. სამწუხაროდ ყველაზე ხშირად სწორედ ძალიან კარგი ადამიანები იხოცებიან. იმიტომ რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნების შინაგან საქმეთა სამინისტროებში ძირითადად არაკეთილსინდისიერი ადამიანები მუშაობენ. ამას დაზუსტებით გეუბნებით. არ გულისხმობ საქართველოს. საქართველოში ალბათ წმინდანები არიან. მე უბრალოდ მათთან შეხება არ მქონია. გუშინ მათ შევთავაზე ლექციის ჩატარება, რომ ყველა თანამშრომელს მოესმინა. არ შეიძლება თაღრითობის იგნორირება. ჩვენ აღმოვაჩინეთ, არა და ეს მათი სამუშაოა, თუმცა ვფიქრობ თაღლითი ბევრად მეტია. 211 თაღლითი, რომლებიც ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით ან სხვადასხვა წყაროდან აღებულ ისტორიებს იყენებენ განსაკუთრებით ავადმყოფი ადამიანებისა და ბავშვების შესახებ. იმიტომ რომ თქვენ ისინი გიყვართ, ვიცი, მეც მიყვარს ბავშვები. მყავს 11 შვილიშვილი და 3 შვილი. თუმცა მარტო დავრჩი. ასეც ხდება ხოლმე. მაგრამ სიყვარულს ვერავინ დამიშლის. ხოლო დანარჩენს თავად გაარკვევენ. მე ჩემი შვილებით უკმაყოფილო ვარ. ეს ჩემი შვილები არ არიან. შვილიშვილები კი შეიძლება სხვანაირები იქნებიან. ნახოთ. მაგრამ ახლა საკუთარ თავზე არ ვსაუბრობ. ვსაუბრობ იმაზე, რომ დაახლოებით 20 წელი უსახლკარო ადამიანებთან ვიცხოვრე. იცით რას ნიშნავს უსახლკარო? საქართველოში ეს ცოტა თუ იცის, რადგან მანდ უსახლკაროები არ არიან. მე ამ საქმიანობას გავაგრძელებდი, რადგან მთელი ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე უსახლკარო ადამიანებთან მუშაობაში ჩემზე უკეთესი სპეციალისტი არ მოიძებნება. ახლა ვიტყვი საქართველოში ყველა სამინისტროსა და უწყებისთვის. საქართველო დღეს არის ქვეყანა, რომლის სიყვარულიც არ მბეზრდება. მიუხედავად იმისა, რომ ისე მეკცევა როგორც მე უსახლკაროებს. მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი ის არის, რომ იცოდეთ, მე ყველას დავეხმარები, რითაც შევძლებ. დღითი დღე ჩვენ უფრო მეტი შესაძლებლობა გვიჩნდება. ღმერთს დიდება. მე 20 წელი ვიცხოვრე უსახლკარო ადამიანებთან. ვერ წარმოიდგენთ რა ტიპის ადამიანები არიან. და მეც ბოლომდე ვერ ვიგებ. არც ერთ პროფესორს ან აკადემიკოსს მსოფლიოში ვერ იპოვით, ვინც ზუსტად აგიხსნით, რატომ ხდებიან ისინი ასეთები. ერთხელ იყო ადამიანი, რომელიც ომსკის ოლქის ან რომელიღაც რეგიონის პირველი მოადგილე იყო რუსეთში. ძალიან მაღალი თანამდებობაა, მინისტრის დონე. ერთხელ ამ მინისტრთან, კირილენკოსთან ერთად ვიყავი. კარგი ადამიანი იყო. მის ფოტოსაც მოვძებნი. მივედით და უცებ ერთი უსახლკარო, რომელსაც ცუდი სუნი ჰქონდა და ტილები ჰყავდა. მივარდა და ჩაეხუტა ამ მინისტრს. კითხე, თქვენ როგორ გაიცანით ერთმანეთი? და შემდეგ მან ისტორია მომიყვა. როცა ჩვენ მერიის შენობიდან გამოვედით, ჩემი სასახლიდან, მე უსახლკაროებისთვის სასახლე ავაშენე.
მაშინ ფული ბევრი მქონდა და აღარ ვიცოდი სად დამეხარჯა, თავად კი ძალიან უბრალო ადამიანი ვარ. გულწრფელად გეტყვით. როგორც მე ვიკვებები, მგონია საქართველოში ალბათ არავინ იკვებება. ნეტავ შემეძლოს ეს თქვენთვის მეჩვენებინა. გინდათ ჩემი მაცივარი გაჩვენოთ, რომ არ იფიქროთ თითქოს მატყუარა ვარ. როგორც ყველა მილიარდერი, მაგრამ რატომღაც ჩემს კომპიუტერს არ სურს გაჩვენოთ, როგორია რეალურად ჩემი მდგომარეობა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მოკრძალებულად ვცხოვრობ. ეს არის ჩემი ბინა. ერთადერთი რაზეც საკუთარ თავს ნებას ვთავ, არის ყვავილები. მიყვარს ყვავილები. აი ჩემი ყვავილები. აი ისინი. ახლავე გაჩვენებთ. ძვირფასი არა, მაგრამ ლამაზია. ესეც სამუშაო მაგიდა. ყველაფერი არეულია. მაგიდაზეა კომპიუტერი და ტელეფონები. აქ მუშაობ, ხოლო ზემოთ მაქვს ძალიან ლამაზი ვერანდა. მართლაც საოცარი ხედია. სწორედ ამის გამო ვცხოვრობ აქ. ეს სახლი ძვირადღირებულია, რადგან ზღვამდე 50 მეტრია. ზღვასთან უფრო ახლოს არც ერთი სახლი არ არის. თუმცა მიუხედავად ამისა, ეს მაინც ისეთივე ბინა, როგორიც ყველას არა, მაგრამ ბევრს აქვს საქართველოში. ძირითადად შეძლებული ადამიანები ცხოვრობენ კერძო სახლებში. ჩემი სახლი კი ისეთია, როგორიც საქართველოში კიდევ 100 წელი მაინც არ იქნება. მაგრამ რატომღაც ახლა გადასვლა არ მინდა. მით უმეტეს დღეს სერიოზული ოპერაცია მაქვს, ასე რომ დაუბრუნდები თუ არა ჩანაწერი უნდა დარჩეს. ეს კი ჩემი სამზარეულოა. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ რა მაქვს მაცივარში. შეხვედრისთვის არ მომზადებულ ვარ, უბრალოდ უცებ გამიჩნდა იდეა. მეჩვენებინა როგორი ადამიანი ვარ. ისე ინტერესისთვის. ხომ უნდა იცოდეს ვინმემ. ჩემ შვილებს ეს არ აინტერესებთ. მათ ისედაც აქვთ ბევრი ფული და ყველაფერი, თუმცა მე ეს არ მინდოდა. აი ეს წყალია, პრესტიჟულია. მეც არაფერს ვიტყვი. დანარჩენი ყველაფერი ძალიან ჩვეულებრივია. ეს არის ყავისთვის ნაღები. დღეში 8 ფინჯანს ვსვამ. ძალიან მიყვარს ყავა. ეს არის ერთადერთი რაზეც საკუთარ თავს უარს არ ვეუბნები. მიუხედავად იმისა, რომ მავნებელია. ეს კეფირია. ეს კი ოპტიმილია. შემდეგ კი არის საჭმელი ჩემი პატარა შვილისთვის, ძაღლისთვის. ეს არის მოხარშული ქათამი. მოკლედ, სხვადასხვა საკვებია. მოიშა, სათხარ. სად წავიდა? ეს კაცია. როგორ გაჩვენოთ? გამარჯობა. გამარჯობა. ის მეხმარება მუშაობაში. არ არის დამლაგებელი. არ მყავს დამლაგებელი. ის ჩემი დამხმარეა. დღეს რატომღაც ადრე მოვიდა. ოპერაციისთვის მამზადებს. ასე რომ აი ასეთი ამბებია. ბოლოს ჩემი საძინებელია. სტანდარტულია, არაფერი განსაკუთრებული. საუცხოო მხოლოდ ხედია. ასეთი საბჭოთა კავშირის არც ერთ მილიარდერს არ აქვს. სულ ესაა. და კიდევ ყვავილებს ვზრდი. ამ ყვავილების გარდა სხვებიც მაქვს. აი ჩემი ცუგა. ჩემი პატარა შვილი. მიესალმე. მთელი საქართველო გიყურებს. თქვი გამარჯობა. საერთოდ არ ესმის ქართული, თორემ გიპასუხებდათ. ეს მისი კუთხეა. აქ შეუძლია წამოწვეს, თუმცა წოლა არ უყვარს. როგორ გაჩვენოთ? კარგი, აღარ დავკარგავ დროს, იმიტომ რომ ის ცოტა გადამრჩა. 9 საათში უკვე ოპერაციაზე უნდა წავიდე. ახლა კი ჰოდა ამ მინისტრის მოადგილემ მომიყვა უსახლკაროსთან ჩახუტებაზე. აღმოჩნდა, რომ ეს უსახლკარო ადრე იყო ომსკის მგონი საოლქო კომიტეტის პირველი მდივნის პირველი მოადგილე. ეს თანამდებობა მინისტრის დონეზეა, ნებისმიერი მინისტრის, ჯანდაცვის თუ სოციალური უზრუნველყოფის, რომელიც ჩვენზეა გადაკიდებული სულ. თვითონ სოციალურად ვერ უზრუნველყოფს, მაგრამ სამაგიეროდ ასე წვრილმანებში. არავის შეუძლია ჩვენთვის რაიმეს გაკეთება, იმიტომ რომ მე კანონმორჩილი ადამიანი ვარ და ძალიან მკაცრად ვეკიდები ჩემი მოვალეობების შესრულებას. არასოდეს არაფერი დამირღვევია, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ხელისუფლებას ყოველთვის ვძულდი. იმიტომ რომ ყოველთვის მქონდა საკუთარი აზრი, როგორც პარლამენტში, სადაც სამჯერ ვიყავი დეპუტატი, ასევე მერობის პერიოდში. როგორ მინდოდა რომელიმე ჩინოვნიკისთვის სახეში დარტყმა, მაგრამ არ მომიწია და ღმერთს მადლობა, თორემ დამიჯერდნენ. მოკლედ, რაც გეტყვით. ეს ადამიანი ერთხელ მიყვება ეს კირილენკო. შეიძლება გვარი მეშლება, აღარ მახსოვს. მინისტრის მოადგილე. ასეთი ლამაზი ბიჭია. ის იყო შსს სამმართველოს უფროსი. ასე ეძახიან ამ თანამდებობას კიევში. იმიტომ რომ კიევში ჩამოსულებთან ერთად ჯამში დაახლოებით 5 მილიონამდე ადამიანი ცხოვრობს. ორჯერ მეტი ვიდრე მთლიანად საქართველოში. მერად ორჯერ ამირჩიეს კიეველებმა. აი ასე ვუყვარდი.
ახლაც ვუყვარვარ ხალხს, მაგრამ ცხოვრებაში აღარასდროს დავთანხმდები არც ერთ თანამდებობას. ეს ჩემი დიდი შეცდომა იყო. ძალიან იმედგაცრუებული ვარ, იმიტომ რომ მუდმივად მიწევდა მინისტრებთან შეხვედრა. მე-4 პრეზიდენტის მმართველობის დროს მომიწია მუშაობა. ბინძური ადამიანები გამონაკლისის გარეშე. ამ ერთს არ ვიცნობ. თქვენ თვითონ კი მალე გაიცნობთ. იმიტომ რომ რაღაცებს, რასაც იცაკეთებს, უბრალოდ ვერ ვიგებ. და არც მინდა. უკრაინაში პოლიტიკა ამ ეტაპზე არ მაინტერესებს ცალსახად. ჰოდა აღმოჩნდა, რომ ერთხელ უზარმაზარი რეგიონის მძიმე მრეწველობის თაობაზე თათბირის შემდეგ სახლში დაბრუნდა და თავისი ცოლის საწოლში პირველ მდივანთან ნახა. იმ ადამიანთან, რომელმაც მას დაავალა თათბირის ჩატარება. თვითონ კი იმ დროს მის ცოლთან ნებივრობდა. მერე მითხრა, რაღაც დამემართაო. არაფერი მithქვამს. ჩემოდანიც კი არა უღია, რაც ფული ჰქონდა ჯიბეში, იმით გამოვიდა და წავიდა. სად წავიდა? არ ვიცი. ახლა უკვე კიევში ვიყავი. და ასე მითხრა, ვიჯექი კაბინეტში. ეს მინისტრის მოადგილე მეუბნება. იქ ერთი შენი მეგობარია. მითხრა, რომ შენი მეგობარია, იქ ზის და გელოდება. მიდი ნახეო. ის მივიდა. ჩაეხუტნენ. თავის კაბინეტში წაიყვანა და ეუბნება. მისმინე, მე შენთვის. ისინი მთელი ცხოვრება ერთად სწავლობდნენ უმაღლეს კომუნისტურ სკოლაში. მოკლედ ცხოვრებაში ერთად მოდიოდნენ. ორივე კომუნისტი იყო. თანამდებობებიც ჰქონდათ, თუმცა იმ მეგობარმა მაინც აჯობა. უფრო მაღალი რანგის პირველი მდივანი იყო ოლქის. პოლიციელმა უთხრა, რაც გინდა ყველაფერს გაგიკეთებ. მაგიდიდან აიღო, რაც კი ჰქონდა ფული. ის არ იყო მეკრთამე. სხვათა შორის, ეს იყო პირველი ადამიანი უკრაინის შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომელიც ქრთამს არ იღებდა. აი ასეთი პიროვნება იყო. ადრე გარდაიცვალა. გინდა ქარხნის დირექტორად დაგნიშნო, უსახლკაროს ეუბნება. ის პასუხობს, მომისმინე, თუ შენ ჯერ კიდევ გიყვარვარ და პატივს მცემ. ბევრი დრო არ იყო გასული, 5 წელი ძებნაში იყო, დაკარგულად ითვლებოდა. უბრალოდ ახლა კარს მოვიხურავ და დამივიწყე. ჩემი ცხოვრება მაგმაყოფილებს. აი ასე ხდებიან უსახლკაროები. რა დაემართა მას? არავინ იცის. ბევრი ისეთი ისტორიის მოყოლა შემიძლია, ძალიან გულში ჩამწვდომია. იქვე შევხვდი საგამოძიებო განყოფილების ჩემს ყოფილ უფროსსაც, პოლკოვნიკს. მის გვერდით სკამზე დავჯექი და ვკითხე. თქვენ აქ როგორ აღმოჩნდით? რაზე მაქვს საუბარი? ეს იყო ჩემი ქარხანა, რომელიც რეზინას აწარმოებდა. უზარმაზარი ქარხანა, 30,000 თანამშრომლით. გაკოტრდა და ბანკის მოვალე დავრჩი. და რა უნდა მომეფიქრებინა მასთან დაკავშირებით? მე იქ უსახლკაროებისთვის ავაშენე სასახლე, სუპერთანამედროვე საშხაპეებით, ტუალეტებით, სასადილოთი, საუკეთესო პროდუქტებით ვამარაგებდი. მაგრამ სამწუხაროდ დღეში მხოლოდ 2,000 ადამიანის შეკრება შემეძლო. თბილისში კი 5,000 ადამიანის შეკრება გამომდიოდა. თუმცა თბილისში უსახლკაროები არ არიან. ჩვენ განსხვავებულები ვართ, უკრაინა და საქართველო. ვფიქრობ, რომ საქართველო ნაკლებად კორუმპირებული ქვეყანაა, 1000-ჯერ ნაკლებად ვიდრე უკრაინა. თუმცა მაინც კორუმპირებულია. ასე რომ რადგან უკვე ამაზე დავიწყე საუბარი, მინდა გითხრათ, რომ უსახლკაროების შესახებ რეალურად თითქმის არავინ არაფერი იცის. მე ვიცი, მათთან მივედი, იმიტომ რომ ჩემი მეგობრის შვილი ჰეროინზე დამოკიდებული იყო. იკეთებდა ინექციებს. მე მივედი ერთ მღვდელთან, რომელმაც მითხრა, გინდა სასწაული. მაშინ ირწმუნე უფალი. მე კი მაშინ არ მჯეროდა ღმერთის. 12 წელი კომუნისტი ვიყავი. უნივერსიტეტის პრორექტორი, იმ დროს შეუძლებელი იყო კომუნისტი არ ყოფილიყავი. თუმცა მე არასდროს მჯეროდა კომუნიზმის. ეს ძალიან კარგი ამაღლებული ფანტაზიაა. სხვათა შორის საბჭოთა კავშირის დროს ადამიანები უკეთ ცხოვრობდნენ ვიდრე კაპიტალიზმის პირობებში. ხოდა იქნება სასწაული. ირწმუნე და მოდი ჩემს ქადაგებებზეო. მეც დავიწყე სიარული და სულ რაღაც ერთ თვეში ამ ბიჭმა ნემსი გადააგდო. მე ის ბანკში წავიყვანე. ის გამოჯამრთელდა და მე მთელი გულით და სულით ვირწმუნე ღმერთი. დავიწყე ბიბლიის კითხვა და თქვენს გირჩევთ. შეიძინეთ. იქ ყველაფერს იპოვით. ღირს თუ არა ბიზნესით დაკავება. ირწმუნოთ თუ არა. და რატომ აძლევს რწმენა ადამიანს იმ შეგრძნებას, რომ ხვალ უკეთესი იქნება ვიდრე დღეს? იმიტომ რომ ღმერთი სიყვარულია. თუმცა ეს უკვე ფილოსოფიაა.
რაში გჭირდებათ ეს მათ, ვისაც არ გჯერათ, ხოლო ვინც ირწმუნებს ის გაიგებს. და ასე, დავიწყე ეს საქმიანობა უკრაინაში. მთელ კიევს მოჰქონდა საკვები, ტანსაცმელი. ფული არ მჭირდებოდა. საკუთარი 49 მილიონი დავხარჯე. 20 წლის განმავლობაში ვაკეთებდი ამას. ყოველ შაბათს მივდიოდი ამ ცენტრში, შევდიოდი ტუალეტებში, საშხაპეებში. ვამოწმებდი, რომ ყველაფერი წესრიგში ყოფილიყო. ისინი თვითონ უვლიდნენ თავს, ალაგებდნენ, რეცხავდნენ. იქ იყო სპეციალური მოწყობილობაც. ტილების მოსაშორებლად, სხვათა შორის ჩვენ მათაც ვხიდდით. მე ხომ ბიზნესმენი ვარ. სადგურიდან მოდიოდნენ ადამიანები, რომლებიც მატყიდულობდნენ და ამზადებდნენ ნაყენს ტუბერკულოზის საწინააღმდეგოდ. ხო, სასახლე მაინც სასახლეა. ექიმები კი მათ ხომ საავადმყოფოებში არ იღებდნენ, ხოლო მე დეპუტატის სტატუსით ვრეკავდი და მთავარ ექიმს ვეუბნებოდი, შეარამზადა, ჩემს ავადმყოფს თუ არ მიიღებ, ხვალვე გაგათავისუფლებ. ღმერთო, რამდენი საშინელება ხდებოდა. ბანდიტებს დაჰყავდათ, ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებიც ქუჩაში დგანან. კარგია, რომ ივანიშვილმა დაიწყო ბრძოლა, როგორც მიყვებიან, ბავშვთა უსახლკაროების წინააღმდეგ. რამხელა სირცხვილია საქართველოსთვის. საწყალი ბავშვები. ვინც ქუჩაში აღმოჩნდა, მათთვის ცხოვრება უკვე ძალიან მძიმეა, უკან დაბრუნება თითქმის შეუძლებელია. იყო ისტორია ბავშვებთან დაკავშირებით. მე ხომ 2 ბავშვთა სახლი მქონდა. იყო ერთი უგუნური, ჯანდაცვის მინისტრი. არ ვიცი როგორ მოხვდა იქ. რატომღაც უკრაინული გვარი ჰქონდა. ახლა უკვე აღარ არის თანამდებობაზე და ის პრობლემებს მიქმნიდა. მე მქონდა ბავშვთა სახლები. თითოეულში ცხოვრობდა დაახლოებით 20 ბავშვი. სრულიად უპატრონოები იყვნენ. მხოლოდ დედები ჰყავდათ, მაგრამ ჯერ ქუჩაში არ იყვნენ გასულები, იმიტომ რომ მაშინ სააკაშვილი იყო და მან ნება დამრთო ეს სახლები გამეხსნა. თუმცა პირობა დავაყენე, ბავშვებს თავად შევარჩევდი და არ ავიყვანდი მათ, ვინც უკვე ქუჩაში ცხოვრობდა, წებოს ყნოსავდა, სვამდა ან ნარკოტიკებზე იყო დამოკიდებული, იმიტომ რომ ასეთმა ბავშვმა შეიძლება უარყოფითი ზეგავლენა სხვებზეც მოახდინოს. ბავშვები იყვნენ 12 წლამდე, რადგან არ შეიძლება 12 წელს ზემოთ მოზარდების ბავშვთა სახლში დატოვება. სიამოვნებით წავუკითხავდი ლექციას ჯანდაცვის მინისტრს, როგორ უნდა გააკეთდეს ეს სწორად, იმიტომ რომ 12 წლის შემდეგ იწყება ძალიან რთული პერიოდი, განსაკუთრებით ქართველებში. ემოციური ხალხია. შეიძლება ბიჭმა გოგოსთან ურთიერთობა დაამყაროს. ის დაორსულდეს. მსგავსი კარიტასშიც მომხდარა, მაგრამ ამისთვის ჭკუა არ ყოფნით. არ შეიძლება გოგოებისა და ბიჭების ერთად დატოვება 12 წლის შემდეგ, ზოგადად არც მანამდე, თუმცა არ გადავუხვევთ ემას. მოკლედ, დავაყენე კამერები ყველა საერთო სივრცეში, სასადილოში, რათა ექიმს, მზარეულს ყოველთვის ხელთათმანები ჰქონოდა, სუფთა თეთრ ხალათში ყოფილიყო შემოსილი და საკუთარი თვალით მენახა, რომ ბავშვები ხელებს იბანდნენ, რომ ჩანგლები და კოვზები ეწყოთ ისე, როგორც წესია, როგორც შეძლებულ ოჯახებშია მიღებული, ასევე დანებიც. ალბათ პირველად გესმით მსგავსი რამ. მქონდა რამდენიმე ასეთი სახლი და ისინი დიდხანს ფუნქციონირებდნენ. აყვანილი მყავდნენ მასწავლებლები ყველაზე წარმატებული, მოტივირებული ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ბავშვებს, რომლებსაც სწავლა არ უნდათ, ძალიან რთულია დაეხმარონ, მათზე ზემოქმედება თითქმის შეუძლებელია, ხოლო ეს მასწავლებლები სხვებს ცოდნის მიღებაში ეხმარებოდნენ. დაიმოდის სამ მინისტრის კომისია. დიდენკო, მუდენკო, აღარ მახსოვს მისი გვარი, მაგრამ აშკარად სულელი იყო. აგიხსნით რატომ? მეკითხება ეს ვიდეო კამერები რატომ გაქვთ? მე ვეუბნები, როგორ არ უნდა იყოს. აბა როგორ გავიგო რა ხდება ჩემს ბავშვთა სახლებში. პერსონალში ვინმე მოძალად რომ გამოჩნდეს და ბავშვებს ავნოს. დამაჯარიმეს 20,000 ლარით. მე კი დავხურე ეს სახლები. და ახლა სად არიან ეს ბავშვები? კითხეთ აბა იმ უგუნურ მინისტრს. რატომ ვამბობ, რომ უგუნური იყო? ერთხელ მივიდა. ტუბერკულოზის დისპანსერის ტუალეტში ცხოვრობდა 8 ბავშვი. უსახლკარო ოჯახი. საჭმელი არ ჰქონდათ. მე დავიწყე მათი დახმარება. სახლების შეძენა ახალი დაწყებული მქონდა, თუმცა პროდუქტები ჰქონდათ. ის მივიდა. არ ვიცი საერთოდ რატომ მივიდა. და გადასცა 200 ლარი. ეს ნორმალურია? ნუ თუ ეს არის შენი როგორც მინისტრის ამოცანა, 200 ლარის შუქება. სად პოულობთ ასეთ მინისტრებს? მაშინ პრემიერი იყო ის უგუნური, რომელიც დააპატიმრეს, თუ არ დააპატიმრეს. სულ ოქროში რომ იყო. რა ერქვა? აღარ მახსოვს. პოლიტიკა არ მაინტერესებს. მაპატიეთ ბატონო მინისტრებო, რომ არც ერთის გვარი არ ვიცი. რაში მჭირდება ისინი? მე მუშაობით ვარ დაკავებული. არიან კარგებიც, არიან სხვადასხვანაირები, როგორც ყველა ქვეყანაში. ალბათ ასეა. თუმცა ამაში დიდად ვერ ვერკვევი. ხო და დავხურე. ვემსახურებოდი 450 მოხუცს, რომლებისთვისაც დავიქირავე დაახლოებით 20-30 პროფესიონალი მეტდა. ზუსტად არ მახსოვს. კარგი ხელფასით.
ისინი დადიოდნენ ამ ადამიანებთან, რომელთა შვილები ხშირად სვამდნენ, უყურადღებოები იყვნენ, ელოდებოდნენ, როდის გარდაიცვლებოდნენ მშობლები. ჩემი მეტდები მათ უვლიდნენ. აბრუნებდნენ, უმუშავებდნენ ნაწოლებს, უკეთებდნენ ინექციებს. მე ყველაფერი ვიცი. არასოდეს ვაკეთებ საქმეს, რომელშიც სიღრმისეულად არ ვერკვევი. ჩემი მოტყუება შეუძლებელია. და ერთხელ ყოველთვის ვითვლი ყველაფერს. ნებისმიერმა მდიდარმა ადამიანმა იცის, რომ თუ არ აკონტროლებს ხარჯებს, ბოლოს გაკოტრდება. ამიტომ ჩემთვის კონტროლი პირველ ადგილზეა. დაუცებ გავიხსენე, რომ ძალიან ბევრ ფულს ვხარჯავდით გადაადგილებაზე. ათასობით ლარს. ეს მეტდები ხომ სხვადასხვა რაიონში დადიოდნენ კიევში. მე კი საქართველოში ვარ. საქართველოს მოქალაქე ვარ. თან მაქვს კიდეც ღირსების ორდენი. მაგრამ პრობლემების გარდა არაფერს იღებ. ჰოდაი მივმართე მერს, ფეხბურთელს. მივწერე, მომისმინე, მგზავრობა მაინც დაუფინანსე მათ. მიეცი სამგზავრო ბარათები. მერმა მომწერა, ჩვენ ამისთვის ფული არ გვაქვს. იცით, ძალიან იმპულსური ადამიანი ვარ. ახლა უკვე ისეთი აღარ ვარ, მაგრამ უსინდისო მაღალჩინოსნებს და სულ არ ქონდა მნიშვნელობა რა თანამდებობა ეკავა, შემეძლო პირდაპირ პასუხი გამეცა. თუ ადამიანი უსამართლოდ იქცევა, უნდა დაუპირისპირდე. ეს მერი კარგი იყო, ძალიან კარგი, საუკეთესო. მაგრამ უარი მითხრა. და მე დავხურე ყველაფერი. ამას ვნანობ, მაგრამ იცოდეს, რომ მის გამო ის 650 მოხუცი. მათი ნახევარი უკვე დიდი ხანი აღარც არის ცოცხალი, რადგან არა მიხყავდათ ვინც წყალს მაინც მიაწვდიდათ. მე კი აღარ მინდა მარტო ვიმუშაო. აქ სახელმწიფოს დახმარებაა საჭირო. მაშინ გადავწყვიტე, გავაკეთებ იმას, სადაც სახელმწიფო ვერ შემიშლის ხელს. არაფერს მოვითხოვ. მაქვს შესაძლებლობა თქვენთან გამოვიდე და გითხრათ, თუ არ იცით ვის ეხმარებით. მე თქვენი ფული არ მჭირდება. მე მინდა თქვენს გულამდე მივაღწიო. იმიტომ რომ მე მწამს, ვიმედოვნებ, მიყვარს და მეშინი აღმერთის. და მხოლოდ მასზე ვამყარებ იმედს. მჯერა რომ დღეს ოპერაციის შემდეგ ცოცხალი დაუბრუნდები. იმიტომ რომ მწამს ღმერთის ზებუნებრივი ძალის. მან ჩემთვის ყველაფერი გააკეთა. მან მომცა უფრო მეტი ვიდრე ბევრ ადამიანს დედამიწაზე. 40 წლის ასაკში დავიწყე ბიზნესი ისე რომ დოლარიც კი არ მქონდა ნანახი. და უკვე 42 წლისას მილიონერი გავხდი. ასე ვუყვარ ვარ ღმერთს და მინდა რომ თქვენც ასე უყვარდეთ. როგორც ბიბლიაში წერია, ღმერთი ეუბნება მოსეს, ხალხს. თუ ხელი გაუწოდე ადამიანს, რომელსაც არასოდეს იცნობდი და მისგან არაფერს ელოდები და არც მადლობას იღებ მისგან, აი ჩემი ხელით შენთვისაა. და ამ დღიდან შენი ცხოვრება შეიცვლება. იმიტომ რომ თუ უკვე მიიღე მადლობა ვინმესგან, მაშინ ჩემს მადლობას ვეღარ მიიღებ. ახლობლებისა და ნათესავების დახმარება სულ სხვა. ეს თქვენი ვალდებულებაა. თქვენ ეს ისედაც იცით. ეს არ არის ღვთიური საქმე. ეს ჭეშმარიტი ადამიანის ვალდებულებაა, რომელიც განასხვავებს მას უზნეოსგან. ვიცი რომ საქართველოში ადამიანები ეხმარებიან ერთმანეთს. სულ ეს არის 23 წუთი, 13 წუთი და 13 წამი. ვასრულებ. მეგობრებო, გახსოვდეთ, უფლის გზები შეუცნობელია. თითოეულ ჩვენგან შეიძლება ხვალ ხელში ჭიქით დგომა და მოწყალების თხოვნა მოუწიოს. მე კი ჩემი ცხოვრება თითქმის უკვე გავიარე. მაგრამ თქვენ გახსოვდეთ, რომ მე გაძლევთ შანსს ღმერთთან უფრო ახლოს მიხვიდეთ. მაგრამ აი რა არის უცნაური. 100 შემომწირველიდან 90% ხელმოკლე ადამიანები არიან. ზოგი 20 თეთრს აგზავნის, ზოგი 1 თეთრს. მაგრამ მაინც გროვდება ისეთი თანხა, რომლითაც შესაძლებელია ადამიანების კიბოსგან განკურნება. დღეს მინდა გითხრათ, რომ სამშაბათს გაჩვენებთ სახლს, რომელიც $7,000 ვიყიდე. დავხსნი ახალ რუბრიკას. უყიდე სახლი უსახლკაროს. არ დატოვო მისი ბავშვები წვიმასა და თოვლში გარეთ. ტანსაცმლით და ტექნიკით მე თავად უზრუნველყოფ მათ, მაგრამ მთელ საქართველოს მარტო ვერ ავიღებ ჩემს თავზე. და კიდევ, ჩემთვის მთავარი მხოლოდ დახმარება არ არის. დახმარება შეიძლება გაფლანგონ სმაში, გაყიდონ კიდეც. ჩემთვის მთავარი ისაა, რომ თქვენი გულისკარი შევაღო, რომ თქვენ არასოდეს დაივიწყოთ ის ადამიანი, ვისაც დაეხმარეთ. გარდა ამისა, ამ სახლებზე იქნება ძალიან ლამაზი უჟანგავი ლითონის დაფა, სადაც დაწერილი იქნება იმ ადამიანების გვარები, ვინც ამ სახლისთვის თანხა გადარიცხა. მინდა რომ ისინი ისტორიაში დარჩნენ. იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც ეს სახლი იარსებებს.
დაეთქვენს სახლში კი ყოველთვის ბედნიერება და სიხარულის უფევდეს. იცხოვრეთ, გიყვარდეთ, ისიამოვნეთ ცხოვრებით და გახსოვდეთ, რომ მე თქვენ გვერდით ვარ. თითოეულ თქვენგანს, მდიდარს თუ ღარიბს, ყოველთვის შეუძლია მომმართოს. და თუ იპოვით ადამიანს, ვისაც სჭირდება დახმარება და გული გკარნახობთ, რომ უნდა დაეხმაროთ, ხოლო თანხა დიდია, დაუყოვნებლივ დაგვიკავშირდით საიტზე. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი. იქ უკვე 300,000 გამომწერია. ნახეთ რამდენი შეძელით. როგორი ადამიანები ხართ. მგონი უკვე 20 მილიონი ლარია შეგროვებული. რამდენ ადამიანს დაეხმარეთ. შემომხედეთ. ფული არ მჭირდება. არავის მივცემ უფლებას ერთი თეთრიც კი მოიპაროს. ყველაფერი, რასაც თქვენ გამოგზავნით, სრულად წავას საკვებზე და ტანსაცმელზე. ჩვენ ყოველთვის გვაქვს აუცილებელი მინიმალური კომპლექტი. გვინდა ადამიანები ევროპულ პირობებს უფრო მიუახლოვოთ. მაცივარი, საუკეთესო ტელევიზორი, ტელეფონები ყველასთვის. და ის ყველაფერი, რაც სახლში საჭიროა. ასევე საჭიროა ავეჯი. თუ ვინმე ძველ ავეჯს ყრით, გაყიდით კაპიკებად. სჯობს მოგცეთ ჩვენ, წავიღებთ, ან თქვენ მოიტანეთ. იქ ხალხი მადლიერებით დაგხვდებათ. ბევრს არც მაგი დააქვს და არც სკამი. გეხვევით, მიყვარხართ და ყველას ვეუბნებით. არ დაგავიწყდეთ დაურეკოთ თქვენს მშობლებს. ეს არის საუკეთესო, რაც შეგიძლიათ გააკეთოთ ამ მძიმე დროს ჩვენი საქართველოსთვის. ყველას გეხუტებით. იცით, თითქოს უგრძნობ, რომ სადღაც ახლოს არის სულიწმიდა. უცებ მომივიდა შთაგონება, რომ ამ მნიშვნელოვან თემაზე თქვენთან მესაუბრა. იცოდეთ, რომ ყველანი მიყვარხართ. მტრები არ მყავს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ჩემი შურდა, საშინელ რაღაცებს მიკეთებდნენ, რისი წარმოდგენაც კი რთულია, მაგრამ ჩემი სიყვარული ღმერთისგან არის. მან თქვა, გიყვარდეს ყველა და არავის ებრძოლო. როგორც სამხრეთ კორეაში ამბობენ, დაჯექი ნაპირზე, ცოტა მოიცადე და ნახავ, როგორ მიაქვს მდინარეს შენი მტრის გვამი შორს ოკეანისკენ. არავისი შეგშურდეთ. არავის უსურვოთ ცუდი. ღმერთი თვითონ გაერკვევა. მიყვარხართ ყველა. ლეონიდ ჩერნოვეცკი. დიახ, მეგობრებო, დამავიწყდა თქვენთვის მეთქვა, როგორ უნდა ექცეოდნენ დემოკრატიულ ქვეყნებში. თუმცა ისრაელის, სადაც ახლა ვიმყოფები, დემოკრატიულად არ ითვლება. მაგრამ ძალიან ახლოს არის ამ სტატუსთან. და როცა საბოლოოდ მიიღებს მას, აქ მდიდარი ქვეყნებიდან ჰუმანიტარული დახმარების მიღების წესები მთლიანად შეიცვლება. დავივიწყოთ. მას არაფერი სჭირდება. ძალიან გავს ჩემს ხასიათს. დამოუკიდებელი ქვეყანაა. უბრალოდ გეტყვით, რომ სასწაული. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ სასწაულები არსებობს. ერთ-ერთი ღვთიური სასწაული არის ის, რომ ისრაელი 10 მილიონიანი ქვეყანა იმყოფება მილიარდობით ტერორისტის გარემოცვაში. და მაინც მშვიდად უმკლავდება ყველაფერს. ის ღმერთის მფარველობის ქვეშაა. ტყუილად არ მოვხვდი აქ. არასოდეს მიფიქრია, რომ აღმოჩნდებოდი ისრაელში, მით უმეტეს, რომ ამ ქვეყნის წესებით სრულად ებრაელად არ ვითვლები. მაგრამ მაინც მივიღე მოქალაქეობა. მე ის მივიღე მანამ სანამ მთავრობა ორმაგ მოქალაქეობას აკრძალავდა. ასე რომ ყველაფერი წესრიგშია. ხო და როგორ მეკცევიან მე, ადამიანს, რომელმაც ევროპის ყველაზე დიდ 48 მილიონიან ქვეყანაში მიიღო, როგორ ეკცევიან ადამიანს, რომელიც გულწრფელად ცდილობს დაეხმაროს ქვეყანას. როდესაც ომი დაიწყო, ისე მოხდა, რომ იმ მომენტში სრულად არ ვფლობდი ყველა იმ რესურსს, რაც მქონდა. მე ორჯერ $100,000 გავუგზავნე ისრაელის ღირსეულ ჯარს, რომელიც სხვათა შორის მთელ დემოკრატიულ სამყაროს იცავს. რატომ? ახლა არ მინდა ამაზე საუბარი. ვერ გამიგებთ. აი გავუგზავნე მათ 100,000 და მათ გადმომცეს ასეთი სიგელი. ხელი ცუდად მემორჩილება. აი ეს პირველია. აქაც მეორე. აქ რუსულად წერია. საპატიო სიგელი. ლეონიდ ჩერნოვეცკი. დიდი მადლიერებით სახალის ჯარისკაცების გულუხვი დახმარებისთვის. ერთად გავიმარჯვებთ.
ასე ექცევიან ადამიანებს, რომლებსაც დახმარება სურთ. თუნდაც $10 გამეგზავნა, მაინც მივიღებდი რაიმე მადლობის წერილს. შეიძლება ასეთ ლამაზს არა, მაგრამ მაინც. უკრაინაში და საქართველოში ბევრი მილიონი $. დავხარჯე. და გარდა პრობლემებისა იმ მინისტრებისგან, რომლებიც ჩემზე ბევრად დაბალი რანგის არიან, იმიტომ რომ უკრაინის მასშტაბით, რომელიც საქართველოს 10-ჯერ აღემატება, მე მქონდა არმიის გენერლის მაღალჩინოსნის რანგი. ზუსტად არ მახსოვს. ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რანგი იყო. და არც ერთს არასდროს არაფერი მოუწერია. უკრაინაში მწერდნენ, კუჩმა მწერდა, მადლიერები ვართ ბიზნესში შეტანილი წვლილისთვის. არავის უთქვამს მადლობა. არც მჭირდება. თუმცა როცა წერილებით მომმართავენ, მინიმუმ ერთხელ მაინც შეიძლებოდა დაეწერათ. პატივცემულო ლეონიდ მიხეილისძე, სამართლის დოქტორო, უკრაინის დამსახურებულო იურისტო, საპატიო პროკურორო. ღმერთო, რამდენი ტიტული მაქვს. და ასე შემდეგ. მათ ვიდეოს ქვემოთ ნახავთ. ასე არ შეიძლება. თუ ვინმე ეხმარება საქართველოს და ასეთი ალბათ ბევრია, მათ შორის ისეთებიც, ვინც ჩემზე გაცილებით მეტიც გააკეთეს. მათ მიმართ მაინც გამოიჩინეთ პატივისცემა. როდესაც პირველად ჩამოვედი საქართველოში, ჩემ წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღწრეს იმის გამო, რომ წამლები გადამქონდა, რომლებიც აქ რეცეპტით იყიდება. ჩვეულებრივი წამალია, მაგრამ მასში ფსიქოტროპული ელემენტებია. სამწუხაროდ იმ მუდმივი სტრესის გამო, რომელიც მქონდა, 2014 წლიდან ნერვული ხასიათის დაავადება მჭირს. და აი მაქვს რეცეპტი. ამ რეცეპტზე მითითებულია ისრაელის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პროფესორის გვარი, რომელმაც ეს წამალი გამომიწერა. ღმერთის წყალობით ეს რეცეპტი კომპიუტერში შემომრჩა. დაურეკეთ და გკითხეთ იმ პროფესორს, რატომ გამომიწერა ეს. ეს არის სპეციალური სტიკერი, ტკივილის შესამსუბუქებლად. 4 თვის განმავლობაში მაყოვნებდნენ გაურკვევლობაში. წამალს არ მაძლევდნენ. კინაღამ მოვკვდი. წარმოგიდგენიათ? მაგრამ საბოლოოდ საქმე დახურეს. მაგრამ მათ პირველი 4 თვის განმავლობაში უკან დაბრუნების გზაც ჩამიკეტეს. ვერ შევძელი გაფრენა, რომ წამლები მეყიდა და სიცოცხლე გამეგრძელებინა. და ვინაგებდა პასუხს საქართველოში ჩემი სიკვდილის შემთხვევაში? არავინ. რა შეაინტერესებდათ ცოცხალი ვარ თუ არა? ვინც მოისმენს, უნდა გაიგოს, რომ ჩემთან მერიის სისტემაში მინისტრები თანამდებობებს იკავებდნენ, არა თუ მოადგილეების, არამედ მაქსიმუმ დეპარტამენტის ხელმძღვანელის დონეზე. ამიტომ გამოიჩინეთ სინდისი. თქვენ ესაუბრებით და წერილებს წერთ ადამიანს, რომელიც ბევრად მაღლა დგას თქვენზე თანამდებობრივად და რომელიც გულწრფელად ღმერთის რწმენით ცდილობს მაინც დაეხმაროს მათ, ვინც გაჭირვებაშია. ჩვენთან არის მძიმე ისტორიებიც. ყავდა მოხუცი ქალი, რომელიც ქმრის გარდაცვალების შემდეგ ფეხებს ვეღარ ამოძრავებდა. ტუალეტი ეზოში ჰქონდა, ხომ წარმოგიდგენიათ როგორი, დიდი ხვრელით. და ის ქალი ზამთარში ადრეულ გაზაფხულსა და გვიან შემოდგომაზე დაახლოებით 50 მეტრს ხოხვით გადაადგილდებოდა, რომ ტუალეტამდე მიეღწია. არც ცხელი წყალი ჰქონდა და არც ცივი. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, წყალი შევიყვანეთ, აბაზანა დავაყენეთ, ტუალეტი მოვაწყვეთ და მგონი ბიდეც კი. რა საშინელებაა. ის ქალი ნაგავში, სიბინძურეში ხოხვით გადაადგილდებოდა. ვინმე თაღლიც მაინც დაეწერა. მადლობა, რომ ბებიაზე იზრუნეთ. მას ჩემთვის მადლობა არ უთქვამს. მე არც მინდა მისი მადლობა. მე ხომ ვიცი, რომ დავეხმარე. და იცით, ეს ჩემთვის ბედნიერების ელექსირი ვითაა. აბა წარმატებული ოპერაცია მისურვეთ, თქვენ კი ყველაფერი საუკეთესო.